ამასობაში კი დაიწყო დიდი მკითხაობა მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობის შესახებ. მთელი დღის განმავლობაში მედიაში სხვადასხვა გვარები სახელდება, თუმცა ამ ეტაპზე კოალიცია მხოლოდ ერთ გვარს ადასტურებს. ეს არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრი იქნება. ივანიშვილმა უკვე იცის მისი მთავრობის შემადგენლობა, მაგრამ ჯერჯერობით არც ერთ გვარს არ ასახელებს. ივანიშვილის მონახოზი ჯერ არც თავად კოალიციის წევრებმა იციან, ყოველ შემთხვევაში ასე ამბობენ თედო ჯაფარიძე, სალომე ზურაბიშვილი, ნინო გურჯაანიძე, დავით საგანელიძე. ეს გვარები მხოლოდ მედიაში ვრცელდება. ახლა დარჩეული უმრავლესობის დღის წესრიგში ახალი მინისტრთა კაბინეტის ფორმირების საკითხი დგება. კოალიცია ქართულ ოცნებაში, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინასწარი მონაცემებით ლიდერობს, კონსულტაციები უკვე დაწყებულია, თუმცა ოფიციალურად ამ დროისთვის მინისტრობის არც ერთი კანდიდატის ვინაობა არ სახელდება. აბსოლუტურად არც ერთი სახელი და გვარი არ შემიძლია რომ ეხლა დავაკავებდეთ. არც ერთი კონკრეტული ადამიანები. ლაპარაკი არის იმაზე რომ მოხდეს ხელისუფლების უმკივნეულო გადაცემა. ნახავთ ამ განცხადებას მარტო. ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტის ახალსახეებზე დღეს მხოლოდ არაოფიციალური ინფორმაციები ვრცელდება. პოლიტიკურ კულუარებში უკვე საუბრობენ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის სავარძელს სავარაუდოდ კოალიციის წევრი და ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი თედო ჯაფარიძე დაიკავებს. არაოფიციალური ინფორმაციით, დიპლომატიურ უწყებაში ასევე სალომე ზურაბიშვილისა და ნინო ბურჯანაძის კანდიდატურა განიხილება. კიდევ ერთი სავარაუდო მინისტრია დავით საგანელიძე. გავრცელებული ინფორმაციით იგი ჯანდაცვის მინისტრის სავარძელს დაიკავებს, თუმცა ორივე კანდიდატი მედიასთან გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. ჩემს გარდა არის უამრავი მაღალი რანგის და კვალიფიკაციის პიროვნება. თქვენთვის რამდენად არის მისაღები? ბატონო? თქვენთვის რამდენად? მე უკვე ვიყავ, ვიცით, საგარეო მინისტრიც, ელჩიც და კიდევ ბევრი რამ. თქვენთვის რა იქნება ახლა? ანუ თქვენი თანამდებობის შესახებ არის რა იმეს? მე მივახციე ჩემ მიზნებს. და ცოტა ინფორმაცია რა თქვენ ჯანდაცვის მინისტრს მოიაზრებით? ნამდვილად არ ყოფილა ამაზე საუბარი და მე მეძგეთ ეს შეთავაზება რომ კონდეს კიდეც, მე ნამდვილად თავს შევიკავე, იმიტომ რომ პირადად მე ამას ხაში არ დაუჭერ. კოალიციის სხვა ლიდერებისგან განსხვავებით, ერთადერთი, ვისაც ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტთან დაკავშირებით ინფორმაცია აქვს, ბიძინა ივანიშვილია, რომელიც კანდიდატურებს საკუთარ გუნდს განსახილველად უახლოეს დღეებში წარუდგენს. არავინ არაფერი არ იცის, გარდა იმისა, რომ მე ვიქნები პრემიერ-მინისტრი. არც ერთმა ჩემმა ჯგუფის წევრმა არ იცის, ვის რას ვპირდები და რის განხილვას ვაპირებ. განხილვა პირველი პროექტი მაქვს მე, მაქვს წარმოდგენა. მე ამას წარუდგენ გუნდს, დავიწყებ განხილვას და შეიძლება ჩემი პროექტი ძალიან შეიცვალოს. გუნდთან თუ შეეთანხმებით. ვინ დაიკავებს მინისტრების სავარძელს, ეს დაახლოებით ორ კვირაში გახდება ცნობილი. ახალ მინისტრთა კაბინეტს ნდობა ახალმა პარლამენტმა უნდა გამოუცხადოს, რომელიც ქუთაისში 20 ოქტომბრისთვის შეიკრიბება.